ახენტელი არის ჩემს ყოველთვის რაღაცა სიახლის იმედების მომტანი და ყოველ ახალ წელს ესე მგონია ხოლმე რომ აი ხვალიდან ანუ მეორე დღიდან უნდა დავიწყოს სრულიად ახალი ცხოვრება და როგორც წესი ეთყობა განწყობის კვალდაკვალ მართლა გამომდის ხოლმე რეალურად ჩემი ცხოვრება ისე მიდის რომ ყოველი ახალი წელი მართლა ახალი ცხოვრება ახალ წელს აუცილებლად ხვდები მხიარულად აუცილებლად რაც არ უნდა ცუდი ამბები ხდებოდეს ხო არის ისეთი ახალი წელიც როცა შეიძლება მაინდამაინც კაი ამბები არ ხდებოდეს სულ ცდილობ ხოლმე რომ ეს საკუთარ თავს ავტოტრეინინგს უტარებ რომ ვიყო ძალიან მხიარული იმიტომ რომ რაღაცნაირად ეს ბავშვობიდან ჯერა თოვლის ბაბუასავით რომ როგორი განწყობითაც შეხვდები ახალ წელს შემდეგ მთელი წელი ის განწყობა დაგებედება ნაძვის ხე არ მომირთავს ძალიან ბევრი წელია უკვე ძირითად თავს ჩემი შვილი და ჩემი და, იმიტომ რომ მაქვს ძალიან დიდი გრანდიოზული ნაძვისხე და არასოდეს არ მყოფნის ხოლმე დრო იმისთვის, რომ ეს ნაძვისხე ჯერ ავაწყო და მერე მოთხოვს სხვა ჩვენს 9 წელია მაქვს ერთი და იგივე ნაძვისხე, არნახულად ლამაზი, ყვავილებიანი, ფერად-ფერადი ყვავილებით და რომ შევდივარ ხოლმე სახლში და აი ამ ნაძვისხეს რო ხედავ, ეს ამ მთელი ჩემი სიამოვნება, მაგრამ აწყობაში არ მონაწილებ, იმიტომ რომ მართლა დრო არ მაქვს არასოდეს. სახელწოდება უფრო არ მიყვარს გადატვირთული, როგორც წესი, აი ხო, არის ქართულ სუფრებზე, რომ გოჭი და ინდაური და რაღაც ასე შემდეგ, ჩემს სახლში არასოდეს არ არის ასეთი სუფრა, იმიტომ რომ საერთოდ ვერ ვიტან ადამიანებს, რომლებიც გოჭს კლავენ და მე სახელწოდ სუფრაზე თავს იწონებენ, ამით არ მიყვარს ხორცები დატვირთული და ასე შემდეგ, ყოველთვის მაქვს გოზინაყი, ტკბილეული, ტორტი აუცილებლად და აუცილებლად ჩურჩხელები და სასმელი რამე. მეტი თითქმის არაფერი არ მაქვს ხოლმე სახალხო სუფრაზე და ვინმეს ყოველთვის როცა სტუმრები მყავს და როგორც წესი ყოველთვის ახალწლის ღამეს მყავს ხოლმე ბევრი სტუმარი, ვაფრთხილებ რომ სახში ჭამეთ და აქ დავლიოთ. იმიტომ რომ რაღაც არ მიყვარს, მაღიზიანებს აი გადატენილი ხორაგით სახალხო სუფრა. მაგალითად დედაჩემის სახლში ხდება ასეთი რამ, რომ დედაჩემი იწყებს რამდენიმე დღით ადრე კეთებას და აი 12 საათი რომ მოდის, ვაიმე ვერ ვასწრებ. რას ვერ ასწრებ? რო ეკითხები ტოლმას. ანი რაღაც აი მე კათმი შეწვას და ბავშვებიდან ისეთი პროტესტი მქონდა, სულ ეკითხებოდი ხოლმე რომ ნუ ან შეიძლება რომ გადაანდო ეს ტოლმა არ გააკეთო და ისე უბრალოდ მხიარულად შეხვდი ახალ წელს. მე არ ვარ ტრადიციულად ახალი წლის სუფრის მიმდევარი. საჩუქრებს უკეთებ ოჯახის წევრებს და საყვარელ ადამიანებს, რა ვიცი, და ვიღებ ხოლმე ძალიან ბევრ საჩუქარს ტრადიციულად ყოველ ახალ წელს. ამ წლის სურვილი იქნება ძალიან ბევრი მაყურებელი ტელეკომპანია პირველისთვის, იმიტომ რომ სწორედ ამ წელს, ანუ ახალი წლიდან ზუსტად ერთ თვეში ჩვენ გავალთ პირდაპირ ეთერში და მე უკვე 1 თებერვიდან დავიწყებ ჩემს ახალ ეთერს ტელეკომპანია პირველზე, ასე რომ ამ ახალ წელს თუ კი რაიმეს ჩაუვიფიქრებ და თუ კი რაიმეს ჩაუთქვამდი, მოახლოებულ ახალ წელს ეს იქნება წარმატებული ეთერი ტელეკომპანია პირველისთვის. ახალ წელს მიულოცავ ყველა იმ ადამიანს, რომელიც იყო და იქნება იმედი მაქვს ჩემი მაყურებელი, იმიტომ რომ ყოველთვის, როდესაც გადაცემას ვაკეთებდი ხოლმე, ვმუშაობდი ამ ადამიანებისთვის და ეხლა მინდა განსაკუთრებით მათ მიულოცო, ვინც ელოდება ჩვენს ეთერს და შევპირდე, რომ ყოველი ეთერი, რომელსაც ჩვენ მათ შევთავაზებთ, იქნება ძალიან საინტერესო.